თავის დროზე შოთა ლაკლაკიშვილმა ბიძასთან ერთად ხელნაკეთ მინიატურებზე დაიწყო მუშაობა. ერთობლივად ბევრი ნივთი შექმნეს. მერე იყო რთული პერიოდი. ბიძის გარდაცვალების შემდეგ შოთას ყველაფრის თავიდან დაწყება მოუხდა და ხის სანათებზე მუშაობა ახალ გუნდთან ერთად გააგრძელა. თქვენ დავიწყეთ ჩვენივე დიზაინების შექმნა და გვინდოდა რაიმე განსხვავებული დიზაინის და სტრუქტურის სანათების მოფიქრება, რომელიც რაღაც ჯადოსნურ სამყაროს მისცემდა ადამიანებს. როდესაც დავიწყეთ, გამოცდილება არც ეც არ ქონდა და სამუშაო პროცესში ნენელა ახალ პროექტებთან ერთად შევიძინეთ გამოცდილება. თავიდან იყო პროექტები, რომლებიც გაკეთების შემდგომ არ მოგწონდან, რაღაცები დასატესტი ან შესაცვლელი იყო. ამ ყველაფრის შემდგომ, როდესაც უკვე პროდუქტამდე მივიდოდით, ჩვენ ყველანი ერთმანეთს უზიარებდით იმ გამოცდილებებს, რაც ამ პროექტმა მოგცა და როგორ გაგუზარდა ამ ყველაფერმა. გამოცდილება მოიტანა უამრავი ახალი იდეა და გამოწვევა. გუნდში მაკეტების მიმართულება განავითარეს და პატარა სახლებით დაწყებული საცდელი პროექტი მალე ინოვაციურ, ახალ მიზნად ჩამოყალიბდა. მაკეტების იდეა წამოვიდა ჩვენი მეგობრის სახლიდან, რომელიც გთხოვა, რომ უნდა დასაჩუქრათ ეს სახლი და გთხოვა მისი სახლის ანალოგი მაკეტი გაგვეკეთებინა. ჩვენთვისაც ეს იყო გამოწვევა და გვინდოდა, რომ ეს სახლი ყოფილიყო ძალიან მაგარი. ამ სახლის გაკეთების შემდგომ, როდესაც უკვე ხალხისგანაც წამოვიდა ემოცია, რომ აი რა მაგარია ჩვენს გვინდა, ამის შემდგომ უკვე ერთ-ერთმა მომხმარებელმა შეგვიკვეთა სახლის მაკეტი, რომელიც გადასცეს თავის ბებიას და ამ ვიდეომ მილიონობით ნახვა მოიპოვა და ჩვენთვის ეს იყო უფრო დიდი мотиваცია, რომ უფრო მეტად გამოვითარებინა ეს სფერო და უფრო მეტი რესურსი ჩაგვედო ამის განვითარებაში. პირველ წარმატებას ახალი პროექტი ჩემი საქართველო მოყვა, რომელშიც საქართველოს სხვადასხვა კუთხე დამახასიათებელი ნიშანთვისებებით გააცოცხლეს და მნახველს შესაძლებლობა მისცეს ამ მაკეტების დახმარებით საყვარელ ადგილებში ემოგზაურათ. ეს არის ჩვენი საქართველოს მაკეტი, სადაც საქართველოს თითქმის ყველა კუთხეა წარმოდგენილი. და რაც მთავარია, იმის მიუხედავად, რომ ძალიან ბევრი დეტალია, ყველაფერი ერთმანეთთან შეფარდებითადაა დაბატარავებული. ანუ ყველაფერი არის 87-ჯერ დაბატარავებული რეალურთან მიმართებაში. საქართველოს მხარეების მაკეტის წარმატებამ გუნდი დაარწმუნა, რომ მსგავსი მიმართულება საკმაოდ მოთხოვნადია და ამჯერად ქვეყნის კუთხეების დიორამებისა და საყვავილეების დამზადება შეუდგნენ. აქ არის გურია თავის პატარა სახლებით, თან საყვავილე, აქ არის ყაზბეგის სანათი, ეს არის სვანეთის კოშკები თავის დამახასიათებელი ნიშნებით, მცენარეებით, ხეებით და ეს არის დიორამა, მაგრამ როგორც ხედავთ, აქ ასევე არის ცოცხალი მცენარეები და გვინდოდა, რომ დიორამებისთვის, კუთხეებისთვის შეგვექვნა დამახასიათებელი და უფრო გამოყენებითი მნიშვნელობა მიგვეცა ამისთვის და ეს არის ასევე სანათი და არის საყვავილე, სადაც შეგიძლიათ ცოცხალი ყვავილები გქონდეთ და გაახაროთ და სულ შეინახოთ ესეთი ლამაზი ვიზუალით. ყველა მიმართულებას თავისი კურატორი ჰყავს. შოთა ინჟინერია, ქეთი დიზაინერი, ცოტნე არქიტექტორი. ყველა მათგანი მინიატურებზე გუნდურად მუშაობს. ჩემი მთავარი როლი არის პროდუქტის დიზაინის შექმნა და ძირითადად ეს მოიცავს კომპიუტერული კომპიუტერულ პროგრამაში დიზაინის გადატანას. ან თავიდან რა თქმა უნდა ეს წარმოდგენის დონეზე ხდება, მე ვცდილობ რაღაც პროგრამაში დახატო, აღიქვა როგორი გამოდის და შემდეგ უკვე მასალაზე გადაგაქვს ამოჭრი მასალა, შეღებავ სფერებს უთავსება შემდეგ და ну, რა თქმა უნდა, ეს ხდება დანარჩენ უკვე გუნდურად, ყოველ თანამონაწილეს, ყოველს თავისი შენიშვნა აქვს, ყოველს თავისი რაღაცა დამატებითი იდეა აქვს და ამ შემდეგ ყოველს თავისი წვლილი შემოაქვს, რა თქმა უნდა და საბოლოოდ უკვე ესე ვიღებთ საერთო პროდუქტს. მაგეთი რომ მოდის დიზაინერთან შეთანხმებით, გეგმავთ ასე ვთქვათ, რა და როგორ უნდა გაკეთდეს. შემდეგ ეს ყველაფერი იჭრება ლაზერზე, რაღაც დეტალები 3D-ზე ციბეჭდება და ხდება ამისი აწყობა ამ ყველაფრის. და საინტერესოა იმ ხრივ, რომ ყველა მაკეტი სხვანაირია და არ იცი როგორი გამოვა ზუსტად. და აქედან გამომდინარე, ეს ინტერესიც არის ყოველთვის, რომ აი როგორი გამოვა ესა თუ ის მაკეტი.
Titeul proiectze mușaoba qualtvis gansakutrebul quratgebas moitkhovs. Ეცნობიან, ეძებენ და ამუშავებენ ინფორმაციას. ამოწმებენ კუთხეებისთვის დამახასიათებელ დეტალებს და სწორედ ამ პროცესში იბადება ახალი იდეებიც. თუნდაც კოშკების და ნაგებობების მასალები რა რაქვით არის ნაშენი, რა აგურით არის ნაშენი, რა სრაფორმა აქვს, ამ ყველაფრის გამოკვლევა გიწევს. ყოველი მაკეტის გაკეთებისას რაღაც ახალს სწავლობ და ამ ახალს ისე სწავლობ, რომ შენც ვერიგებ ისე სწავლობ, ასე ვთქვათ. მინიატურებზე მომუშავე ახალგაზრდებს უნდა საკუთარი იდეები შექმნილი პროდუქტი საქართველოს ფარგლებს გარეთ გაიტანონ. მათი მთავარი გეგმა კი ბავშვებისთვის სასწავლო სივრცის მოწყობას უკავშირდება, სადაც პატარებს საკუთარ ცოდნას გაუზიარებენ, რომ შემდეგ მათ თავად შეძლონ მსგავსი მინიატურების დამზადება.